საპენსიო ასაკს მიღწეული პრაქტიკოსი მასწავლებლების რეგისტრაციის პროცესი ფულად ჯილდოზე, რომელსაც მათ სახელმწიფო პენსიაზე გასვლის სანაცვლოდ სთავაზობს, ისევ მიმდინარეობს. განცხადებების მიღების პირველი ეტაპი დღეს სრულდება, მეორე ეტაპი კი 2019 წლის ბოლომდე გაგრძელდება. ამის შესახებ თრიალეთთან გორის საგანმანათლებლო რესურს ცენტრის უფროსმა ნანა ტერმაკოზაშვილმა ისაუბრა. განათლების კომპლექსური რეფორმის ფარგლებში პენსიონერი პრაქტიკოსი პედაგოგები, როგორც იცით, წერენ განცხადებებს სურვილის მიხედვით სისტემიდან გასვლის შესახებ, სკოლიდან წასვლის შესახებ. განცხადება იწერება სკოლაში დირექტორის სახელზე. დღეს 20 აგვისტოს ბოლო დღე აქვს, მათ ვადა ეწურებათ ამ განცხადებების დაწერის და პრინციპში ვისაც სურვილი ჰქონდა უკვე დაწერა კიდეც ალბათ განცხადებები, თუმცა სტატისტიკა ჯერჯერობით არ გვაქვს და დღის ბოლოს უკვე გვეცოდინება, სკოლები მოგვაწვდიან ინფორმაციას, რამდენმა პენსიონერმა დაწერა განცხადება. საპენსიო ასაკის პედაგოგები, რომელთაც არ ექნებათ მინიმალური კომპეტენციის დადასტურებისა და სტატუსის სამაღლების სურვილი, პრივილეგიით ისარგებლებენ და ნებაყოფლობითი არჩევის საფუძველზე 2019 წელს სახელმწიფოსაგან ერთჯერად ფულად ჯილდოს, 2 წლის ჯამრულ ხელფასს მიიღებენ. სახელმწიფო, როგორც უკვე გაჟღერებული არის, ანგარიშობს მათი ხელზე ასაღები ხელფასის ნამრავლს 24 თვეზე, ანუ 2 წლის ხელფასი ყველა თავისი დანამატით, ანუ აქ იგულისხმება მთის სტატუსის დანამატი იმ სკოლებში, რომელსაც მთის სტატუსი აქვს, დამრიგებლობის დანამატი, ნებისმიერის დანამატი, რაც ხელფასის გარდა, საათობრივი ანაზღაურების გარდა აქვს პედაგოგს, მრავლდება 24 თვეზე და ეს არის სახელმწიფოსგან ერთგვარი ჯილდო პენსიონერი პრაქტიკოს პედაგოგისთვის, რომელიც გადაწყვეტს, რომ სკოლიდან უნდა წავიდეს და ახალ თაობას უნდა დაუთმოს ასპარეზი. შეგახსენებთ, რომ პენსიონერი პედაგოგების რაოდენობა, რომლებმაც უკვე შეავსეს განაცხადი ფულადი ჯილდოს შესახებ, რომელსაც მთავრობა პენსიაზე გასვლის სანაცვლოდ მათ სთავაზობს, ჯერჯერობით უცნობია. სტატისტიკა სავარაუდოდ თვალგახდება ცნობილი.